მიუხედავად იმისა, რომ ბათუმი წვიმითა და დელგმით განთქმული ქალაქია, ზაფხულის ხვატი მაინც ისევე არ აქცევთ, როგორც ამ გამჭრიახ ჭაბუკს. ამ ბრგე და ახოვან ყმაწვილს გაგრილების რამდენიმე მეთოდი აქვს. ღონემიხდილმა კარგად იცის, რომ ამ სიცხეში ხერხს ვენტილატორი ჯობია, ამიტომაც მისი პირველი მეთოდი ამ უკანასკნელს დაუკავშირდა. Თუმცა ამ მეთოდით გაგრილების ხარისხი ტემპერატურის ზრდის უკუპროპორციულია, ამიტომაც ჩვენი გამჭრიახი მზე ჭაბუკი, რომელიღაც გივის, რომელიღაც ავტოსამრეცხავოს მიაშურებს და მეგობრული თხოვნით, თხემით ტერფამდე გრილდება. მესამე მეთოდში თქვენ გაიგებთ, რომ მობილურის და ინტერნეტის გარეშე შეიძლება არ ჩამორჩეთ სიახლეებს და თან თავი ჭრიჭინას პერსონაჟადაც იგრძნოთ. მეოთხე მეთოდის გზა კუჭზე გადის. ნათქვამია, მარტო კაცი ჭამაშიც სოდვაო, მაგრამ ეგ სხვა კაცია კაცო, ნათქვამი. მეხუთე მეთოდში კარგად ჩანს, რომ ყველა გზა ზღვასთან მიდის. ზღვასთან რა, ზღვაში. პირდაპირ ზღვაში რა. ოო, ოო, კაია, კაია, კაია. Oho, oho.